სახალხო დამცველის კანდიდატის შერჩევის კრიტერიუმებზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა იმშელეს შეხვედრის დასრულების შემდეგ ითქვა, რომ შემდეგ კვირას გახდება ცნობილი სახალხო დამცველის კანდიდატურაზე კონკრეტული სახელები და გვარები. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრების განცხადებით საკითხზე მსჯელობა ჯერ კიდევ გრძელდება. არ ყოფილა გადაწყვეტილება მიღებული კონკრეტულ კანდიდატებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ზოგიერთი არის მათგანი, ვის მაგალითად შეიძლება მოგწონდეს, მაგრამ ამ კანდიდატებთან შეთანხმება არ ყოფილა და საუბარი ზოგიერთთან რაღაც სამცდელობა იყო, ამიტომ ამ ეტაპზე კონსულტაციები კვლავ გრძელდება და შემდეგ კვირას უკვე გვეცოდინება კონკრეტული სახელები და გვარები. დღეს არ ვასახელებთ, იმიტომ რომ გსურს რომ იყოს რამდენიმე კანდიდატი, რომელზეც ყველა ერთად შევთანხმდებით. ჰქონდა დამატებითი კონსულტაციები და ეს კონსულტაციები რა თქმა უნდა გაგრძელდება კიდევ, ეს არ არის ამ პროცესის დასასრული. შევთანხმდით იმაზე, თუ რა გზა უნდა გავიარეთ, როგორი ასე ვთქვათ პროცედურები უნდა გავიარეთ, ასევე მე შემიძლია ვთქვა ისიც, რომ ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ მომდევნო კვირაში უკვე საბოლოოდ იქნება შეთანხმებული სავარაუდო კანდიდატები, ვისთანაც შეიძლება ჩვენ გასაუბრებები ჩავატაროთ.